გამარჯობათ ხალხო. სკინების კლუბში ვართ. ესე იგი, წინა ვიდეო კი გახსოვთ რა, საიდანაც გვაქვს ეს 6174. ხო და ამ ვიდეოში ვაპირებ, რომ კაროჩე 10000-ზე ავიდეთ ამ ვიდეოში და შევჩერდეთ. შემდეგი მიზანი მერე რა იქნება შემდეგ ვიდეოში ვიტყვი. წევეით. აუ, იცადეთ ხალხო ერთი წუთი. აქ. რაღაცა მაქვს გახსნილი Discord-ზე. ტარარარარა. ტარარარარარა ტარარარარა. ეგაა ხო წევართ. კაი, დავაი ხუთი ცალით ვიწყებთ მეიჯორით. მეიჯორი ძალიან მევასება. მეიჯორი არის ერთ-ერთი ჩემი აზრით ტოპ კეისი. ოპ! დიდი არაფერი, მაგრამ მე მგონი პროფიტი წესრიგით. მოდი 5x იყოს. და აი ესე იყოს რა. რიგალას უყვარს ხოლმე ქვემოდან და წაკოძოლი. და გრიგალ. გრიგალ. კი არ უნდა თქვა ხა ამდენ ხალხში, კაროჩე. გრიგალ, ეს თუ ნახე შენ ეხა რა მოხდა? ნუ ძალიან დონე ვარ, high level performance ვდებ და მგონია რომ მარჯვნივ არის რა, არ ვიცი რატომ, მაგრამ ესე ვფიქრობ. ბარემ ეს წამოვიღოთ და იასნია. იასნია. აბა რა! უმარტივესად, როგორც კი ვიდეო დავიწყე, გავანადგურე ყველაფერი და ნუ ეხა შეგვიძლია გავაგრძელოთ რა. კაი. გრიგალ, გინდა რამე კონკრეტული გახსნა? არა, რამე ხელთათმანის თუ. მე მინდა Maelstrom-ი გამიხსნა. ვახ. Maelstrom-ი ხუთი ცალი კაპიაზე, ძამი. დოუშვი ძამი. კაზანჯას ხუთი ცალი შენზე ჩავწერე, ძამ. დოუშვი ძამი. ბიჭი, ბიჭი, არ აი. არ გინდა შენ ქუთაისში ჩამოსვლა, ვიცი, ამ კეისს არ უნდა ჩამოსვლ ქუთაისში. აი. ვერაფერი. ვეფერი იმფერი. მოდი გრიგალას გავხსნათ ხელთათმანი, მაგრამ სად არისო? დანის სკინი რაღაც ზემოთ, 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 ზემოთ. ეს? დავაი. თან ამაში ექსკლუზივი არის და არის ვარიანტი ძამიკელა რო წაისროლოს. აღწერაში არის ხოლმე ის ლინკი, რასაც თქვენ ეძებთ, რო იცოდეთ. ხო და შეგიძლიათ შებრძანდეთ და გამოიყენოთ წარმატებები ყველას. გრიგალ 5x-ზე საით მხარეს მირჩევ? აი სად გინდა მითხარი შენ? შუაში, აქეთ მარცხნივ. აი ეს. კი, იმენა. და აა რატო არ შეანელა ბიჭო? რამდენი ხანი არ შეანელა ტო? კაი, რადგან ხელთათმანი გინდოდა, მოდი ხელთათმანს მოვძებნი ახლა მე. რა, კაი ხელთათმანი ვხიოთ ერთი. ოღონდ კაი. ხოშკე კალა. ნუ სამი. ო, ეს ძალიან სერიოზულია. ეს ძალიან სერიოზულია. აქ თუ ექსკლუზივი გაისროლა, ესე იგი ჩვენ 10-ს გადავცდებით. მე მგონი ძვირია? ვა. არა? ა? და ის მან აა შენდით. 900 იყო ეს, მოდი მარცხენა გადაუტენოთ და დავაი. ვრეკოთ აგერ ძალიან. ეგა, ჩვენია. 5x დააგდებს უეჭვე. ჩვენია, ჩვენი. ჩვენია ძამე. მოდი ეხა ეს ესე ვქნათ და კიდე გავხსნათ ეს ხუთი. რაღაცა ვაფშე ვერაფერი ვერ გაისროლა და მგონია რომ რაღაცას გვიპირებს ცუდს. აი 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 აი. კარგი ხარ ბოლო. ე! აუ არ არის. კაი, 5x-ი სად გგონია გრიგალ? სასწრაფოდ. ქეთ გონია უკვე ხა მარჯვნივ. სადღაც. სად? შუისკენ. ჰა? ქეთ შუისკენ. საათი მითხარი და მივხვდები. სამი, ესე იგი. ოთხი, რა, ხუთის ნახევარი. აჰა. ესე. წავიდა. 5-ის 20 წუთზე გავაკეთე რა. კითხა ვინ კარგია, ბიჭო, მე მგონი. გამიჩერე, გამიჩერე. გამიჩერე შენ დედა. აი რა. ბიჭო, რატო ვერ ანელებს? დავაი. ახლა გახსენი ქეისი და მე გეტყვი ეს სად დააპგრეიდე. ბიჭო, არა, შენ ქეისი მითხარი. ისევ მაილსტორმი, დავაი, ახლა მოგვცემს. არა, არ გვინდა ამდენი მაილსტორმი რა, მე ახალი იტყვი შენ ჩემ. მაჩვენე და ე მაგ გლოუები. გლოუები გავხსენით ახლა. ეგ იყო 10 ჯერ რო გავხსენით. არ უყურებ რა. აი მაშინ. არ უყურებს, იმიტომ რომ იმ სირობას თამაშობს. ჰშლტივ გახსენე. ჰლტ. შენ ჩოქოჯვი, ამდენი სულ არ ხარ. აა, შენ სახელზე დაგვარდა. კაპია თორნიკე, ძამი, უყურეთ ხალხო, აღა. ედი ახ. გთხოვ. დაკერხა. არ არსებობს. ძვირიანი თუ არის? აა. წადი, წადი. აუ ის აკიჰაბარა რო დაერქვა. არაფერი არ იყო ბიჭო ისიც. ძვირი ის მგონი. არა ბიჭო, აუ შენი დიდ დავატირ. კაი, კაპიას გავაჯბრავინეთ ხალხო, აღარ არის ვაფშე. მოვაშორეთ აქედან. მე ვიცი რაც უნდა გავხსნა. აქ არის ჩემი ქეისი ერთი რა. უყურეთ ხალხო ახლა. აქ არის იმენნო ჩემი ქეისი. აა, ამის ფასმა ეს 7 7 7 ღირდა. წესით, მაგაზე ვამბობდი. კიდე გლოვერიც გვაქვს აქ. ო, ლეიდი ლაქი დიდი ხანია არ გეტაკებია. აბა ერთი. აბა ერთი ესე მივიქცეთ ძამიკელა. ნუ, საღოლ. რა გვიხმარე ძამი ბარემ ყველა მხრიდან და. ვაიმე? ვაიმე მე მგონი დავაგდე გრიგალ. ვაიმე ჩემი დედა დავატირე, დავაგდე ბიჭო. არ გადაგიგე, სწორედ. მე არ გავგიჟდე. რა და? 5000 დოლარიანი 5%-ში. ჩემით გრიგალ. მხოლოდ დღეს საით ფიქრობ, იმიტომ რომ ბარემ დაპირებულია ნათქვამი სიტყვა, ჩაგდებული ანკესია დამეუფლა აგრესია. ნახე რა ვთქვი. მე მაქეთ გონია და რა ვიცი. მერე ვატაკოთ მაქეთ ბიჭო. და თუ რატო არ გთხოვ, გთხოვ არ გადახვიდე, გთხოვ, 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 გთხოვ. შენ გინაცაბალე. დავიპყარით იმენა რა. სო. ეს იყო სრული ხო, ეხა მითხარით აი ეს რაც გვაქვს 1637-ად რა გაგიხარდებათ და ესე ტკბილ ფონზე დავასრულოთ რა. აბა მითხარით. როგორი გინდათ? ეს ძვირიანი ის ერთხელ მიდი კიდე ჯანდაბას. ის 2000-იანი იყო ბიჭო. მერე რაღაცა იაფიანიც ვნახოთ მაგის გვერდით იქნება. ისა? აგერ. დავაი ბრატუხია. გვატაკე რა ერთი კარამბიტი რუბი რა. გთხოვ, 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 გადადი, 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 ეს რა ღირს. კატასტროფა. 10x. მითხარ. ქვემოთ, აი, სადაც დააგდო წეღან რა, ძალიან ცოტა რო დააგდო ესე? დასასრულად, აი ხო, იდი აუშ. ეგეც რო ეგ თუ დააგდე და მე ვიწყებ გარე ტიტველის სირბილს მაგის დედაცველ. ზევით დააგდო ისევ იქ? ჩემი არა, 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 არა. გადადიო და ნუ აქ არ გვიკიდებდა. და უეჭველი გინებას დავიწყებდით. 274-ად ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ მაყურებლებს Milestorm-ი 3, ხო მოგვდის ზუსტად? Yeah! <laughs> და მე გავამაგდე სკოლიდან. მიდი გააძრე რამე. რამე საუკეთესო. გთხოვ. რაღაცა აი ესეთებში რა ვაფშე არაფერს აღარ აგდებს. აი ხო შეიძლება რომ რაღაცა რავი რა. ვაიმე გრიგალ. ვაიმე და ხა ხა. ვაიმე გრიგალ. ვაიმე რატომ მეგონა რომ კარგად წავიდა ჩემ ესეც რო დავეგდო. ხალხო მაღიარეთ რომ ეს ვიდეო იმენა ჩავამხეთ.. გაკოცეთ შემდეგ ვიდეომდე რა. ლინკი იასნია აღწერაში..